სახალხო კრების ლიდერმა ნინო ბურჯანაძემ მოსახლეობას 25 მაისს თავისუფლების მოედანზე შეკრებისკენ მოუწოდა. ბურჯანაძე ხელისუფლების გადაყენების გეგმას ძალაში ტოვებს, თუმცა აცხადებს, რომ ოქრუაშვილის დირექტივების მიხედვით არ წავა, რადგან სახალხო კრებას საკუთარი კონკრეტული სულები აქვს გათვლილი. დღესვე ბურჯანაძემ მომიტინგეებს აუწყა, რომ მისი პირადი სანდო წყაროს ცნობით ქართულმა ჯარმა ქართველი ხალხის წინააღმდეგ ხელის აწევაზე უარი განაცხადა. ძალიან საიმედო და სანდო წყაროდან ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ქართულმა ჯარმა შეთავაზებაზე, რომ საჭიროების შემთხვევაში არწიოს ხელი ქართველ ხალხზე, განაცხადა კატეგორიული უარი. 25-ში 12 საათზე აქედან ყოფი ადამიანები და იმედია, რომ კიდევ შემოგვიერთდებიან თანამოაზრეები. დავიძრებით, გადავადგილდებით აქედან და შევიკრიბებით თავისუფლების მოედანზე იმისათვის, რომ იქ დადგეს ქუდზე კაცი ბოლო ზარზე და ხელისუფლებამ 26 მაისს აღლუმი მშვიდად ვერ ჩაატარა. აქციები დასრულდა სრული კრახით, ასეთ ფიასკოს არ მოელოდა არავი. მიზეთმცხოველი დაბადება მიჰქონდა ბურჯანაძის სახალხო კრების და ქართული პარტიის შესახებ. განიცადეს სრული დამარცხება და ეხლა აი ამ რაღაცა სხვადასხვა ტიპის გამხატვრები ცდილობენ, რომ საზოგადოების ყურადღება გაახანგიოს ან რამდენიმე საათით ან რამდენიმე დღით, ყველაზე უფრო საზოგადოებში საუკეთესო შემთხვევაში. ქართული ჯარის ამოცანა არ არის, ქართული ჯარის თავდასხმა, ქართული ჯარის ამოცანა არის ქართული საზოგადოების და ქვეყნის დაცვა. და ბურჯანაძის გახლავთ ის პოლიტიკოსი, რომელიც ერთის ხვ მონაწილეობას იღებს რუსული ჯარის აღლუმებში და მიესალმება იმ ჯარისკაცებს, ვინც არადგურებდა ქართულ ქალაქებს და სოფლებს, ხოლო მეორე მხრივ კი ქართული ჯარის აღლუმის ჩაშლას ცდილობს 26 მაისს. ამით ყველაფერი ნათქვამი არის.